მე კიდე ერთხელ ვიმეორებ, დღესო ჩვენ ქვეყანა ვიყოთ, უნდა ჩატარდეს სპეცოპერაცია იმისათვის, რომ აი ეს ადამიანები, ვინც მოქმედებენ აქ აგენტურის სახით, ყველანი იქნენ გაძევებული ამ ქვეყნიდან და ზოგი უმრავლე კიდე დაპატიმრებული. 300 კაცის დაჭერა საჭირო იმისათვის, რომ ამ ქვეყანამ დაისვენოს. Მაგ დაჭერა როგორ უკანონო თუ არ ვაპირებთ დაჭერას, იმისათვის, რასაც ესენი აკეთებენ, რომ ქვეყნის გადატრიალებას და ქვეყნის ამოგდებაზე ფიქრობენ. Და შესაბამისი მუხლებიც არსებობს, რომლებიც მათ მიესადაგება მათ მოქმედებებს. დღეს უნდა ყველა ის ადამიანი, ყველა ეს NGO უნდა იქნეს განეიტრალებული სამართლებრივად, დაფინანსება შეწყვეტილი ყველა მათზე და უნდა ერთხელ და სამუდამოდ ამ ხალხს უთხრათ, რომ გაანებონ თავი ასე ხელების ფათურს ჩვენი ქვეყნის საშინაო საქმეებში. გამოდის ხალხი, ესე იგი, აი ამ ამერიკის საელჩოსგან დაფინანსებული სოროსის ლეკვები, სალვადორი დალის რაღაცა ფიზიონომიით და ჩვენ რაღაც აქ დოტაციებს გვიკითხავენ. დგას დღეს ჩვენი ქვეყანა. სამწუხაროა, რომ საქართველო გამოიყურება რაღაც გაბუტული ბავშვით, რომელმაც თავისივე უმაქნისობით თავად ვერ მოიპოვა ვერც 2008 წელს და ვერც მას შემდეგ ასეთი ტიპის საერთაშორისო მხარდაჭერა, ჩანს ნაწყენი, ერთგვარი აუტსაიდერი დგას კუთხეში, მაშინ როცა უკრაინა ამ ხელა მხარდაჭერას იღებს. აი იმის ნაცვლად, რომ ჩვენ ვიყოთ ერთგვარად მედროშე და ამ პროცესების წამომწყები უკრაინის მხარდაჭერასთან დაკავშირებით, ჩვენ პირიქით ჩამორჩებით ამ ყველაფერს. როდესაც ჩვენ უერთ აი იცით რა შეასაქმე, აი ეს ვაჟბატონი მუშაობდა სოროსის ფონდში გრანტებზე, გრანტების განაწილებაზე, შემდგომ ეხა თავისი რაღაცა გარკვეული ექსპერტული პოზიციებს ავლენს და ერთი რამე არის რა, რომ დაარქვა ჩვენმა ამ მედიამ, რომელიც ასევე დასავლეთიდან იკვებებიან, ესე იგი გავლენიანი არასამთავრობო ორგანიზაციები. აი გულსატკენი იცით რა გახლავთ? აი მაგალითად ეხლა გენდერულ საკითხებთან დაკავშირებით იყო განხილვა გუშინ წინ და ესწრებოდნენ უმრავლესობის წარმომადგენლები, ეს ნინო წილოსანი და მიხეილ სარჯველაძე. და ეს წარმოდგენილი ეს ხალხი, რომლებსაც მაგალითად იგივე ირაკლი კობახიძე, ხელისუფლების წარმომადგენლები უწოდებენ ქვეყნის წრეებს, ეხლა აი განიხილავენ ამ საკითხებს აი 12 პუნქტიანი რეზოლუციის შესასრულებლად. ვერ გავიგე თუ წრებია, რატო ასვამთ ამ ხალხს? რატო უძახით ამ ხალხს თქვენ მართან მაგიდაზე და რატო ელაპარაკებით საერთოდ? ესე იგი ხან მტერია და ხან უნდა დასვათ თქვენთან ერთად? როგორ შეიძლება ესეთი რამე? აი ამ ორ მაგმა სტანდარტმა დაღუპა ეს ქვეყანა. არ შეიძლება, ჩემო მეგობრებო, ყველაფერს თავის სახელი უნდა დაერქვას. დამთავრდეს უნდა, ეხა ვეღარ გავიგე ქვეყანა, რომელიც შენი ქვეყნის უმაღლეს რაღაცა გარკვეულ გოლში, სასამართლო საქმეებში ერევა. ქვეყანა, რომელიც ფულს აძლევს პარტიებს, რომ ხელისუფლება ჩამოაგდონ. მერე შენ ადგები, შეხვდები ამ კონგრესმენებს, სენატორებს და იტყვი, რომ ჩვენი მეგობრები არიან. რანაირი მეგობრები არიან, ვერ გავიგე. რანაირი. იცით რა არის? ეხა უბრალოდ საზოგადოებაში არ არიან ესენი გარკვეულწილად, ესე იგი, დობით აღჭურვილები, თორე აქამდე ჩამოაგდებდნენ ნებისმიერ მთავრობას. ნებისმიერ მთავრობას და რახან ვერ აგდებენ ამ ზალით, იმიტომ აქვთ ესეთი გაშმაგებული შეტევა სასამართლოზე, რომ ანუ არჩევნების გზით უნდათ მერე შემდგომ მოაწყონ რაღაცა 2003 წლის მსგავსი რევოლუცია, კარგად გახსოვთ ალბათ, ხო, რომ აიძულეს შევარდნაძე, რომ მერე რომ წავლეს სასამართლო თქვას, რომ გაყავდა მართლა არჩევნები. და ეს NGO-ები ვინ არის და რა არის? ეხა მე მინდა მთელი სიუჟეტი წარმოგიდგინო და თავად თქვენ გასაჯეთ, რას წარმოადგენს ეგრეთ წოდებული გავლენიანი არასამთავრობო ორგანიზაციები. თავისუფალი და აქტიური სამოქალაქო საზოგადოების შექმნის პროცესში მონაწილეობა იყო თავდაპირველად არასამთავრობო ორგანიზაციების შექმნის მიზეზიც და დანიშნულებაც. ამ მისიით 90-იან წლებში NGO-ების პირველი თაობა გაჩნდა. მათ ძირითადად ამერიკული ფონდები და დონორები აფინანსებდნენ. არაფერი ახალი და განსაკუთრებული არ ყოფილა. ეს მოდელი თითქმის ერთ-ერთში იმეორებდა განვითარებული დემოკრატიების ქვეყნებში მოქმედი სამოქალაქო სექტორის მუშაობის პრინციპს. პრინციპი კი ერთია: ითანამშრომლოს ხელისუფლებასთან და მარტივი გახდნენ შუამავლები მოქალაქეებსა და სახელმწიფოს შორის. ეს პრინციპი საქართველოში მოქმედი ნებისმიერი NGO-ს წესდებაშია დაცული. თანამშრომლობა და დიალოგი. სწორედ ამაზე დგას სამოქალაქო საზოგადოებაც. ამიტომაც ზოგი მათგანი ფოკუსირებული იყო მხოლოდ მოქალაქეების სამუშაო უფლებებზე, ზოგიერთები არჩევის უფლებებზე, ზოგიერთები ვერტიკალის რეფორმაზე, ეკოლოგიაზე და ასე შემდეგ.
ასეც დაიწყო 90-იანი წლები. კონსტიტუციის მიღებამდე საქართველოს უკვე საიაღავდა. ეს იყო იურისტების ახალი თაობა, რომლებიც ქვეყანას ტრანსფორმაციაში უნდა დახმარებოდა. ის 1994 წელში იქნა. დავით უსუფაშვილი ამ ორგანიზაციის პირველი ხელმძღვანელი იყო. მოგვიანებით ეს პოსტი მისმა ცოლმა, თინა ხიდაშელმა დაიკავა. Სამართლიანი არჩევნები კიდევ უფრო გვიან გაჩნდა. მათი მეთვალყურეობის გარეშე ავირჩიეთ პირველი პრეზიდენტი და ორი პარლამენტი. 1995 წლიდან კი ეს ორგანიზაცია უკვე აქტიურად ერთვება საარჩევნო პროცესში. მალევე მისი პრესმდივანი ზურაბ ჭიაბერაშვილი ხდება. მოგვიანებით ვარდების რევოლუციის მიჯნაზე ის უკვე ამ ორგანიზაციის აღმასრულებელი დირექტორია. საერთაშორისო გამჭვირვალობა კიდევ უფრო გვიან 2000 წელს ჩამოყალიბდა. ის კორუფციის პრობლემებზე იყო ფოკუსირებული. ახლა აქ კაპიტანი ეკა გიგაური მბრძანებლობს. ის ამ მხრივ ნამდვილად გამონაკლისია. პირველი პაგონებიანი პირია, ვინც არასამთავრობო სექტორში მოხვდა. Რა თქმა უნდა, არასამთავრობოების გრძელსიას არ ჩამოყვებით. მათი რიცხვი წლიდან წლამდე სულ უფრო იზრდება, განსაკუთრებით 2012 წლის შემდეგ. რაც მხოლოდ ერთ რამეს ნიშნავს. რაც არ უნდა დიდ დისკომფორტს შეიცავდეს, ხელისუფლება ამ სექტორის მუშაობას ხელს არ უშლის. მის კრიტიკასაც უსმეს და, თუმცა ეს და, რაც მას მოსდევს, ცვალებადია. 90-იან წლებში NGO-სა და ხელისუფლებას შორის თანამშრომლობა სტაბილურია. მათი მხრიდან ისმის კრიტიკა, ხელისუფლება ხან მიდის დათმობაზე, ხან არა. წითელი ხაზი 2003 წლის საპარლამენტო არჩევნები ხდება. მოკლედ გავიხსენოთ. 2003 წლის 2 ნოემბრის არჩევნების ოფიციალური შედეგებით პირველი ადგილი სახელისუფლებო ბლოკმა საქართველოს მოქალაქეთა კავშირმა დაიკავა. გასამართლების გამოქვეყნების მომენტიდან ამ წუთებამდე პირველ ადგილზე სახელისუფლო ბლოკი ყავს გამაგრებული. მეორე ადგილზე პროსახელისუფლებო ბლოკი, დემოკრატიული აღორძინების კავშირი გავიდა. მესამე ადგილი ნაციონალურ მოძრაობას. მეოთხე კი ლეიბორისტულ პარტიას ერგო. არასამთავრობო ორგანიზაცია სამართლიანი არჩევნების მიერ ჩატარებული ხმის პარალელური დათვლის შედეგებით პირველი ადგილი ნაციონალურმა მოძრაობამ დაიკავა. შემდეგ კი მას მოქალაქეთა კავშირი, ლეიბორისტული პარტია და ბურჯანაძე დემოკრატები მოსდევდნენ. აღნიშნული დათვლის შესაბამისად აღორძინება მხოლოდ 8% მიიღო, რაც ორჯერ ჩამორჩებოდა ცესკოს მიერ გაცხადებულ ოფიციალურ მონაცემებს. სამართლიანი არჩევნების გამოცხადებულ რიცხვებს რევოლუცია მოხვა. აღსანიშნავია, რომ სამართლიანი არჩევნების ხელმძღვანელი მაშინ ზურაბ ჭიაბერაშვილი გახდათ, რომელიც შემდგომ მიხეილ სააკაშვილის ხელისუფლებაში უმაღლეს თანამდებობებს იკავებდა. ცხადია, რომ ჭიაბერაშვილს მიშამ დამსახურება დაუფასა. ეს ისტორია მოგვიანებით კიდევ ერთხელ გახდება აქტუალური. მას შემდეგ, რაც 2020 წლის საპარლამენტო არჩევნებზე დიდი სკანდალი გასკდება. კერძოდ, საქმე ეხება იმავე სამართლიანი არჩევნების მიერ პარალელური დათვლის შედეგების გაყალბებას. გამოვლინდა, რომ პროგრამაში იყო მცირედი ხარვეზი დაშვებული. კერძოდ, ბათილი ბიულეტენები იქნა დათვლის საარჩევნო სუბიექტების ხმებთან ერთად. თუმცა ამ აღიარებამდე ოპოზიციამ არჩევნების შედეგები არ ცნო. პარლამენტს ბოიკოტი გამოუცხადა და ქუჩაში რევოლუციური პროცესები დაიწყო. თავარ არგუმენტად მათ სწორედ ისფედის პარალელური დათვლის შედეგები მოჰქონდათ. 45.8% დავთვალე მე, თქვა ისვედმა. საიდან მოიტანა ცესკომ 48.3%, ამას ვერ ვადგენ. ასიაკა პოზიცია. ოპოზიციურმა კოალიციამ ნაციონალურ მოძრაობასთან ერთად აიღო ხმების 35-დან 40%-ამდე. ამის შემდეგ იყო პარალელური დათვლის შედეგები. არასამთავრობო ორგანიზაციის, რომელმაც ზუსტად იდენტური შედეგი დააფიქსირა. თუმცა მაშინ ქართულმა ოცნებამ, რომელმაც ქართველი ხალხისგან მესამედ მიიღო ნდობის მანდატი, შეძლო რევოლუციური პროცესების შეჩერება და პოლიტიკური ცხოვრების პარლამენტს შიგნით გადატანა. 2003 წლისგან განსხვავებით, რევოლუციური გეგმა, რომელშიც მთავარი როლი სამართლიან არჩევნებს მეორედ უნდა ჰქონოდა, ჩავარდა. ვარდების რევოლუციის შემდეგ მიშამ მედია სრულად დაიქვემდებარა. ჯიუტებს მედია საშუალებები უბრალოდ წაართვეს, დამჯერები წაახალისეს. რაც შეეხება NGO სექტორს, მათი უმრავლესობა სააკაშვილის ხელისუფლების მაღალჩინოსნებად გადაბარგდნენ, ჭიაბერაშვილის მსგავსად. რის შემდეგაც NGO სექტორმა და მედიამ მიშას დანაშაულებებზე სამუდამოდ ჩაიგუბა პირში წყალი. მხოლოდ რეპორტერებისთვის თუ შეიმჩნევდნენ აქა-იქ ადამიანის უფლებების დარღვევას. მაგალითად, შიგ ევროპაში მიმავალი გიორგი მშვენიერაძე სააკაშვილის მმართველობის დროს სახალხო დამცველის, გიორგი ტუღუშის მარჯვენა ხელი იყო. სახალხო დამცველის, რომელსაც არც ერთხელ, არც ერთ თავის მოხსენებაში არ უხსენებია ციხეებში ადამიანის წამების შესახებ. არც მშვენიერაძეს გაშენია არც ერთხელ პროტესტი იმ საშინელებებზე, რასაც სააკაშვილის საკუთარი მოქალაქეების წინააღმდეგ ჩადიოდა.
ოცნების ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ კი ყველაფერი შეიცვალა. თქმილ ხმაზე მოსაუბრე სააკაშვილის მეხოთმე მედია უცებ აყებდა. ასევე ენა აიდგა წლების განმავლობაში უტყვად ყოფმა NGO სექტორმა. მეტიც, ხელისუფლების ჯერ კრიტიკა და შემდგომ მასთან ბრძოლა დაიწყო. Მაგრამ ეს არ იყო ყველაფერი. Crizisi mașin da იყო, როცა სააკაშვილი მიხვდა, რომ პოლიტიკურად გაკოტრებულია და მხოლოდ კაკაფონია ვერტიკალზე დასაბრუნებლად საკმარისი არ არის. Სწორედ მაშინ მიიღო გადაწყვეტილება და ეს სექტორი ხალხის ქუჩაში გამოსაყვანად გამოიყო. 3000 ადამიანი, 100 არასამთავრობო სექტორი, რომელსაც წესდებაში უწერია, რომ არის აპოლიტიკური და მიმართულია ხელისუფლებასთან თანამშრომლობისკენ, მოულოდნელად ნამდვილ დესტრუქციულ ელემენტად იქცა. თუმცა რევოლუციის ახალ ელემენტად მაინც ვერ ჩამოყალიბდა. Რატომ? Მიზეზი მარტივია. Მიზეზი ამ ორგანიზაციებში და მათ ოდიოზურ ხელმძღვანელებშია, რომლებმაც ყველაფერი გააკეთეს იმისთვის, რომ საზოგადოებაში ჰქონოდათ ნულოვანი მდგომა. Უფრო მეტიც, საზოგადოების დიდ ნაწილს მათ მიმართ საკმაოდ ნეგატიური დამოკიდებულება აქვს. Ისე ალბათ საოცარია, რომ 20 წლის განმავლობაში დონორი ორგანიზაციების მიერ მოცემული გრანტებით მხოლოდ ის მოახერხეს, რომ თავისსავე ჩატარებულ კვლევაში საზოგადოების ნდობის კრიტერიუმით ბოლო ადგილზე აღმოჩნდნენ. Modit vnachot vinarian egrecodebuli samokhalako sektoris bzhutavi varsqlavebi. Georgi Mshvenieradze, Wikipedias mazze informatsia ar moepoeba. Google-is mikhedvit man Moskovis sakhamtsipo universitetis yuridiuli fakulteti daamtavra. Google-is mikhedvit is 60 tslis aris, rats rasakvirvelia simartles ar sheesabameba. Magram egeb mis gverdze inakheba utuari tsnobebi. Მაგრამ არა, დემოკრატიის მცველების საიტი მხოლოდ მის ტიტულს გვამცნობს. გვეუბნებიან, რომ ის გუნდის ლიდერია, მაგრამ ეგებ გუნდია შთამბეჭდავი, ან საინტერესო. Ისევ შევწდით, ის ანას, დავითის, რაფიელის, გვანცასა და ორი მარიამის ლიდერია. Media სივრციდან შეგროვილ ინფორმაციებს თუ დავყრდნობით, ადრე ის არასამთავრობო სექტორში იყო, ახლა მოძრაობაშია და სულ მალე, როგორც დაგვიანონსეს, უკვე პოლიტიკოსად მოგვევლინება. Ეს მოძრაობა შეიძლება გარდაიქმნას რაიმე პოლიტიკურ ძალად, რა თქმა უნდა ეს გამორიცხული არ არის და შესაძლებელია სწორედაც რომ მომავალში, არ ვიცი რაღაც რამდენიმე კვირის ან შეიძლება რამდენიმე თვის შემდეგაც ამ სამოქალაქო მოძრაობის ზოგიერთმა წევრმა მიიღოს გადაწყვეტილება და აქტიურ პოლიტიკურ საქმიანობასაც მიიღოს ხელი, გარკვეულ პარტიის ფორმაც მიიღოს იმ ყველაფერმა. ის არავინ არ არის, თუმცა ჟღერადი ტიტულის, გუნდის ლიდერის ქვეშ, უკვე ხელისუფლების გადადგომას მოითხოვს და რადიკალურ ქმედებებს აანონსებს. Საერთოდ პროცესებში მონაწილეობაზე ვარი, რასაც ხელისუფლება გთავაზობთ და ეს მათ შორის უნდა გააკეთოს, ვფიქრობ, იმ ორგანიზაციებმა, ეს იქნებიან არასამთავრობო ორგანიზაციები თუ პოლიტიკური ორგანიზაციები, რომელთაც გარკვეული არხები აქვთ ხელისუფლებასთან სათანამშრომლოდ, იმიტომ მან დაიცოდეს, რომ ნებისმიერ პროცესში მარტო იქნება, თუ ამ საკითხებზე ის არ მოდის თანამშრომლობაზე. ეს არის მაგალითად, რომ პოლიტიკოსებს ჰქონდეთ მუდმივი დისკომფორტი, რომლებიც გამოდიან და საზოგადოებას, ესე ვთქვათ, ელაპარაკებიან. თან ერთ-ერთ არასამთავრობო ორგანიზაციაში, რომელსაც ადრე ხელმძღვანელობდა, მრჩევლად ისევ რჩება. Როგორც შანს დონორების ფინანსებთან შემხებლობა რომ არ დაკარგოს. Თან მოძრაობაში ერთვება პოლიტიკური აქტივობების უფლება რომ მიიღოს და თან რევოლუციას ახდენს ვერტიკალზე გზა რომ გაითავისუფლოს. ეკა გიგაურიც თითქმის ასეთ გაწამაციაშია. არასამთავრობო ორგანიზაციის მანდატს ისიც ძალიან აცდა. გამჭვირვალობა საქართველოს, რომელსაც ის ხელმძღვანელობს, ქცევის კოდექსი უკრძალავს საჯაროდ გამოხატოს პოლიტიკური არჩევანი. Ის კი ხელისუფლებასთან კონფრონტაციის პროპაგანდას ღიად ეწევა აქციებზე. ჩვენ უნდა გავაკეთოთ ყველაფერი იმისთვის, რომ ამ ქვეყანაში აღარ ყავდეს ისეთი მთავრობა, რომელიც არიზრუნებს ჩვენზე. დღეს სამწუხარო ჩვენ ესეთი მთავრობა ყავს. Ჯერ ტექნიკური მთავრობა დაანონსეს, ვერ შედგა. მეტიც ბრიუსელიდან უპასუხეს, რა ის ტექნიკური მთავრობა და რის მთავრობა, ხალხმა უკვე აირჩია პარლამენტიც, მთავრობაც და პოლიტიკურ დღისწესრიგზე იმუშავეთო. Მე ასე ვუყურებ საპარლამენტო მუშაობას. საქართველოს ყავს ხელისუფლება, საქართველოს ყავს ხალხის მიერ არჩეული პარლამენტი. Იყო დარღვევები, მაგრამ საერთო ჯამში საერთაშორისო ორგანიზაციებმა თქვეს, რომ ადგილი ჰქონდა დემოკრატიულ პროცესს. ამიტომ ტექნიკური მთავრობის ჩამოყალიბების იდეით მე ვერ გამოვალ. Მე მინდა ვნახო პოლიტიკური პარტიების მზადყოფნა დეპოლარიზაციისთვის საჭირო ზომების მისაღებად. Შემდეგ 3 ივლისის აქცია დაანონსეს, უნდოდათ ყველასთვის ეჩვენებინათ. აუ, რამდენი ვარ! Მაგრამ ისევ ჩაფლავდნენ. ახლა მშვენიერაძემ გეგმა შემოგთავაზა. ირაკლი ღარიბაშვილს უნდა ვდიოთ, დისკომფორტი შევუქმნათ მუშაობაში და არ ვეთანამშრომლოთ ხელისუფლებასო.
Baton Garibașu, Zaudaicos, confortul lui Romel Meșenubaș, Misula, dar Romel Meșenubaș, Dahtreba. Am dat de somn, Hovela se cehvedraze, se dat seama asta, Pirebs, Gansa cu trebuli zume, bisnicheba mă uțoi, Smitanam Șonep, Santava, Dikneba, Saptrăși, Romas Arat, că nu e bine, nimas, Dikneba, Santa Pirebs. Hovel, că e Helsul, am dat heda de zume, Ahala, Hali, probleme, Bishek, Neba, Ahala, Hal, Kerebse. Izmerșet, Zep, ce ule, Bruat, Martua, Sogur, Sakam, Diaketebda. Თავი გავანებოთ იმას, რომ ეს არასამთავრობო ორგანიზაციების მანდატს მთლიანად ცდება. Ეს რევოლუციური გეგმაც ხომ აკერმანის ჩაკონსპექტებულია. ბაკურიანის შეხვედრას გიორგი მშვენიერაძეც ესწრებოდა, როგორც NGO-შნიკი, როგორც გუნდის ლიდერი თუ როგორც პოტენციური პოლიტიკოსი, ამას მნიშვნელობა არ აქვს. თავარია, რომ ის აკერმანის კონსპექტებშია ჩაკარგული და რევოლუციურ მეთოდებს აანონსებს აკერმანისვე სიტყვებით. Teoriulat o să vedem, am azi arătăm și omul bise etapă suedză, martie tactică birovaxenă. O dată pe buli. Arătăm și omul bise etapă problemă pentru curțare politicuri, arătăm și omul ba. Arăda e da anunse buli revoluția Trump Danger Gaviaret. Trump Danger Zages. Ideu Trump Danger unda Trump Zagon. Arăda politicuri dhiste se regiromelit Brusel din Gamu Vigzaunes. Polarizații și șemțirebas. Politicuri actore bise tanam și omul ba sadam niște lovan sakit hebze compromise bise mihce vas buli schmops. Pe ca naunda gaerti andes politicura trata Natalie Xada სახო სტრუქტურული რეფორმებისა ევროკავშირის მიმართულებით. Და მაშინ ვინ არის ეს ვინმე მშვენიერაძე? Რა ლეგიტიმაცია აქვს ვინმე თავისი წესები უკარდახოს? ბოდიშით, თავისიც არა, აკერმანის. Ან ვინ არის ეს ვინმე ეკა გიგაური, რომელიც 10 წლეულია უცვლელად ხელმძღვანელობს გამჭვირვალობა საქართველოს? Ვინ არის ეს ხალხი? Ვინ მისცა მათ უფლება, რომ მენტორული ტონით მთელ ქვეყანას ჭკუა ასწავლონ? ბოლოს კი ისე გაკადნიერდნენ, რომ თურმე მათ უნდა გადაწყვიტონ, ვინ უნდა იყოს ქვეყნის ხელისუფლება. Tumca Maxak Midan Araperi Gamova. Დღეს უკვე ჩვენ თვალს ვადევნებთ ეგრეთ წოდებული სამოქალაქო სექტორის საბოლოო პოლიტიზირების პროცესს, რაც საბოლოოდ მათი მარგინალიზაციით დასრულდება, როგორც ეს სულ ცოტა ხნის წინ ნაც მედიას დაემართა.